დავით სერგენკო ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ევროპის რეგიონის ექსპერტებს შეხვდა. უცხოელი სპეციალისტების ვიზიტის ძირითადი მიზანი საქართველოში ფარმაცევტული სექტორის მარეგულირებელი საკანონმდებლო ბაზის შესწავლაა. ექსპერტები ფარმაცევტულ ბაზარს შეისწავლიან, რის შემდეგაც საერთაშორისო სტანდარტებთან შესაბამისობაში მოყვანის მიზნით სათანადო რეკომენდაციებსაც გასცემენ. და ექსპერტების მიერ დადებული დასკვნები, რეკომენდაციები და წინადადებები ბევრად წაადგება საქართველოში ფარმაციის შემდგომ განვითარებას, ჰარმონიზაციას ევროკავშირის კანონმდებლობასთან და ზოგადად ეს ყველაფერი მოსახლეობის ხარისხიანი, ეფექტური და უსაფრთხო წამლებით უზრუნველყოფას მოემსახურება. ამოცანა არის ის, რომ ესენი გაეცნონ რეალურად ფარმაცევტული ბაზრის რეგულირების დოკუმენტებს და კანონებს და გაგვიწიონ რეკომენდაციები, როგორ შეიძლება მოხდეს ამისი გაუმჯობესება, იმიტომ რომ ეს გაუმჯობესება აშკარად საჭიროა.